ოკუპაციის კვირეული საქართველოს პარალელურად საბერძნეთშიც აღნიშნეს. ათენში ქართული დიასპორის წარმომადგენლებმა სანთლებით ხელში საქართველოს დროშა გამოსახეს და იუნკერების ხსოვნის უკვდავსაყოფად ეკლესიაში პანაშვიდი გადაიხადეს. ღონისძიების მონაწილეებს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ თბილისიდან ტელეხიდის საშუალებით მიმართა. საქართველოს 70-წლიანი ოკუპაცია და საბჭოთა რუსეთთან ბრძოლის დროს დაღუპული იუნკერები დღეს საბერძნეთში გაიხსენეს. ათენის ქუჩებში ქართული დიასპორის წარმომადგენლები გამოვიდნენ და სიმბოლურად სანთლებით საქართველოს რუკა გამოსახეს. ასეთი ფორმით საბერძნეთში პატივი იმ ადამიანების ხსოვნას მიაგეს, ვინც კოჯორი ტაბახმელას მიდამოებში ქვეყნის დასაცავად გმირულად იბრძოდა. ქართული დიასპორის წარმომადგენლობა აღნიშნეთ ეს დღე, რომელიც თითოეული ქართველისათვის არის მეტად სამწუხარო. ჩვენი თაობა ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეს დღე აღარ განმეორდეს. მე ღრმად წამს, რომ ჩვენი ერთიანობით შევძლებთ შევინარჩუნოთ საქართველოს დამოუკიდებლობა, რომელიც საუკუნეების მანძილზე ჩვენმა წინაპრებმა მოგვიტანეს. მინდა საქართველოს და მთლიანად საქართველოს მოქალაქეებს მიუსამძიმოთ დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე საქართველოსთვის არის ერთ-ერთი ტრაგიკული დღე საქართველოს ისტორიისთვის, ვინაიდან საქართველომ დაკარგა თავისი დემოკრატია და თავისუფლება. იუნკერების ხსოვნის უკვდავსაყოფად ათენში სულის მოსახსენიებელი პარაკლისიც გადაიხადეს. ქართული დიასპორის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ 1921 წლის 25 თებერვალი არის თარიღი, რომელიც საქართველოს ისტორიაში წითელი ასოებით ჩაიწერა. ეს არის გლოვის დღე, ეს არის ხსენების დღე და ასევე ჩვენი ქვეყნის ოკუპაციის დღე. და ამ გრძნობას კიდევ ერთხელ ამძაფრეს, ორმაგად ამძაფრეს ის, რომ იგივე არმიას დღეს ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორიის 1/5. ჩვენი ათენის ქართველობა ძუერთდება საქართველოში მიმდინარე პროცესებს. დღეს ჩვენ აღვავლინეთ მათ მოსაგონებლად, ჩვენი იუნკერების მოსაგონებელი პანაშვიდი. საქართველოს დამოუკიდებლობის დასაცავად და ერთიანობისკენ ქართული დიასპორის წარმომადგენლებს დავით ბაქრაძემაც მოუწოდა. პარლამენტის თავმჯდომარემ ათენში მცხოვრებ ქართველებს ტელეხიდის საშუალებით მიმართა და ტრაგიკული დღეების გახსენებისთვის მადლობა გადაუხადა. ამგვარად არის ოკუპაციის კვირეული და ეს გახლავთ საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ისტორიული დღეების გახსენება. დღეების, რომელმაც დააგარგვინა საქართველოს თავისუფლება, დამოუკიდებლობა, დღეების, რომელმაც საქართველო თითქმის 80 წლით ჩამოაშორა თავისი ბუნებრივი განვითარების მიმართულებას. 1921 წლიდან 1941 წლამდე რუსულმა რეჟიმმა 72,000 ადამიანის სიცოცხლე შეიწერა, 200,000 კი გადაასახლა. საბჭოთა რეპრესიების დროს დაღუპულთა პატივსაცემად ოკუპაციის კვირეული კვე მეორედ აღინიშნება.